გამარჯობა. კიდევ ერთი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ და ამ ვიდეოს დავარქვი როდის არის სწორი დრო კარიერის შესაძლებლად. საიდან მოვიდა ეხა ეს შეკითხვა? ჩემ გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს კარიერის შეცვლაზე და ხშირ შემთხვევაში მეც მელაპარაკებიან, ეს იქნება ტრენინგის მონაწილე, ახლობელი, მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი არის ზუსტად აი ამ ფიქრებში, ხო? ზოგი იმიტომ ფიქრობს, რომ დაიღალა ერთ ეგივეს კეთებით, ეხა მე ჩემს გარშემო ახალგაზრდა ხალხიც არის და საშუალო გაზრდა ხალხიც არის და ხანში შესულიც და ზოგი მათგანი დაიღალა ერთ კარიერას მიუძღვნა, ასე ვთქვათ, თავისი ცხოვრება პროფესიული და ამიტომ ზოგი გაიჭედა, ვერ ხედავს ზრდის შესაძლებლობას, ან კარიერული ზრდის შესაძლებლობას ვერ ხედავს, ან პროფესიულად ვეღარ იზრდება, ანუ ახალს ვერაფერს სწავლობს, ასე ვთქვათ, და ეს ხალხიც ამ ფიქრებში. ძალიან ხშირია ჩემი დაკვირვებით, რომ სხვა რამეებში აქვთ პრობლემა, სხვაგან არის, სხვა მათი ცხოვრების სხვა ოთახებშია პრობლემა და კარიერას აბრალებენ და იმიტომ ფიქრობენ, ესე იგი, რომ კარიერა უნდა შეიცვალონ, რომ რაღაცა საერთო დისკომფორტი აქვთ და კარიერას უკავშირებენ. ესეთ შემთხვევებს ბევრია. კიდევ არის ესეთ შემთხვევა, რომ უამრავ შესაძლებლობას ხედავენ, ანუ გონიათ, რომ შეუძლიათ მეტის მიღწევა და იყვნენ წარმატებული, ხო, იგივე ტექნოლოგიებში, აპლიკაციებში, რავი, ხელოვნური ინტელექტის ხანაში, მოკლედ ძალიან ბევრი ჩვენგანი არის აი ამ ჭიდილში, ასე ვთქვათ. და ამას ის ამძაფრებს, რომ ხშირ შემთხვევაში ეს კარიერის შეცვლის ფიქრები შუახნის პერიოდთან, რომელიც ახლა საკმაოდ გაახალგაზრდავდა და სადღაც 30-ის შემდეგ 35 წლის ხალხი უკვე, ესე იგი, შუახნის მისადგომებთან არიან, მოკლედ ძალიან ინტენსიურდება მაგ პერიოდში. ანუ თქვენ თუ ხართ 30-დან 40 წლამდე, ან 40 წელს გადაცდით, მაგრამ ბევრით არა, ძალიან დიდი შანსია, რომ ეს ფიქრები გქონდეთ. ახლა ბევრი თქვენგანმა უკვე გადადგა ეს ნაბიჯი და რაღაცები შეცვალა. შეიძლება თქვენთვისაც სასარგებლო იყოს ეს ვიდეო, მაგრამ ძირითადი აქცენტი მაქვს, ვაპირებ, რომ რჩევები მოგცეთ იმ ხალხს, ვისაც გეფიქრებათ და ჯერ ნაბიჯები არ გადაგიდგათ და გადაგიდგამთ და გინდათ, რომ ეს ნაბიჯები გადადგათ. სანამ გადავალთ საქმეზე, მინდა ამ ვიდეოს სპონსორებს გადაუხადო მადლობა. თქვენ შეამჩნევდით, რომ კლასიკური გაგებით სპონსორები არ აქვს და არც YouTube-ის რეკლამა არ არის ჩართული ჩვენ ვიდეოებზე, არამედ ამ ვიდეოების სპონსორები არიან ის ორგანიზაციები და ის ხალხი, ვინც მონაწილეობს და გვიკვეთავს ჩვენ ტრენინგებს. ამ ხალხის შემოსავლით, რომელსაც ჩვენი ტრენინგები, ფასიანი ტრენინგები აგენერირებს, გვაქვს რესურსი და საშუალება, რომ უფასო ხარისხიანი კონტენტი ვაკეთოთ. ამიტომ მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, ვინც ხართ ჩვენი დამკვეთი და ჩვენი ტრენინგის მონაწილე. თქვენი დამსახურებაა პირდაპირ, რომ ჩვენ გვაქვს ეს საშუალება, რომ ეს კონტენტი, აი ეს კონკრეტული ვიდეო და მსგავსი ვიდეოები ვაკეთოთ. დიდი მადლობა ამისთვის და ინფორმაცია ჩვენი ტრენინგების შესახებ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე flowmaster.g. დაუბრუნდეთ საქმეს, ესე იგი, და დავიწყოთ ხელის შემშლელი ფაქტორებით. მოკლედ, ფიქრობს ადამიანი კარიერის ცვლილებაზე, მაგრამ რამდენიმე რადიკალური ხელის შემშლელი აქვს და მინდა, რომ ამ ხელის შემშლელებს შევეხოთ. პირველი, არსებობს ესეთი აზრი, რომ კარიერის ცვლილება იწყება იმითი, რომ დიდი ის უნდა აიღო ჩაქუჩი და დაანგრიო, რაც აქამდე ააშენე 100%. ანუ ჯერ უნდა სამსახურიდან წავიდე, მივატოვო ჩემი იურიდიული ან სამედიცინო პრაქტიკა და ასე დავიწყო ახალი საქმის კეთება. და ეს კიდე საშიშია და რისკიანია. უმეტესობა ამ ხალხის პასუხისმგებლობებით არის დატვირთული, ოჯახთან, ფინანსურად, არაფინანსურად და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს არის ტყუილი ხალხო და ეს არის მაჯლაჯუნების მოგონელი, რომ ჯერ უნდა ყველაფერი დაანგრიო და მერე დაიწყო ახლის შენება. უმეტესობა შემთხვევებში იწყება ახლის შენება და ეს ახალი რაღაც დონეს რომ მიაღწევს, მერე შეიძლება გადაჯდეთ, ასე ვთქვათ, ერთი ნავი და მეორეში. ამიტომ თქვენ არ მოგიწევთ იმის დანგრევა, რაც უკვე გაქვთ და რაც ააშენეთ შრომით და ჯაფით და გასაჭირით იმისთვის, რომ ახალ კარიერაზე იფიქროთ.
მეორე მაგარი ხელის შემშლელი ტრაგიკული არის რომ მე გამოცდილი და გამომდგარი ადამიანი ვარ, წარმატებული ადამიანი ვარ ეხლა დღეს ამ საქმეში, რასაც ვაკეთებ, ამიტომ ახალ საქმეშიც უნდა ვიყო თავიდანვე წარმატებული. ანუ ისეთი ახალი საქმე მჭირდება, რომ თავიდანვე ტაში დამიკრან და დაფნის გვირგვინები. და მათგან მინდა გითხრათ, რომ ესე არ ხდება და მინდა გითხრათ, რომ ფორმულა 1-ში რბოლაში საუკეთესო მრბოლელები გადადიან ფორმულა 2-ის ჩემპიონები. ანუ ჩემპიონია ტიპი ფორმულა 2-ში და ფორმულა 1-ში რო გადავა, არის მაჩანჩალა, ჩვეულებრივი მე-20 ადგილზე გადის 20 კაციდან. იგივე ხდება ლიგების შემთხვევაში, ფეხბურთში იგივე ხდება ნებისმიერ პროფესიაში. შენ რო შეუერთდები ახალ პროფესიას, მეფედ და დედოფლად და სუპერპროფესიონალად კი არ შეუერთდები, ეგ მაშინ ნიშნავს, რომ შენივე პროფესიაში დარჩენილ ხარ და ეგეთ დაგიწყია ახალი საქმე. თუ კარიერას შეიცვლით, თქვენ მოგიწევთ, რომ არ იყოთ ძალიან კარგი თავიდანვე და გზადაგზა ისწავლოთ და განვითარდეთ. ამიტომ თუ ისეთ რამეს ეძებთ, რაშიც თავიდანვე მაგრები იქნებით, ეგ არის თქვენი ახლანდელი საქმე და დარჩით და დაეტიეთ ერთ ადგილას. ეს ვრცელდება ფულზეც, ესეთი ის არსებობს მოსაზრება, რომ თავიდანვე იმდენივე ფული უნდა იშოვო ან მეტი. იმდენივე უნდა იშოვო ჯამში, ანუ შენი ძველი საქმით და ახალი საქმით, თორე მარტო ახალი საქმით თუ წინა წესს ვნახავთ, რომ თავიდან გამოცდილება არ იქნება, ცოდნა არ გექნება და არც რეპუტაცია, ახალი საქმით იმდენივეს ვერ იშოვი მატერიალურად, რამდენსაც იშოვი შენი იმ საქმით, რასაც 10 წელია და 15 წელია აკეთებ. კიდევ ერთი მაჯლაჯუნა, ასე ვთქვათ, ეს შემზღუდავი აზრი არის, რომ ჯერ 100% უნდა ვიყო დარწმუნებული რისი კეთება მინდა, რომ დავიწყო და პირველი ნაბიჯები გადავდგა. 100% ხალხო, თქვენ იმაში არ ახართ დარწმუნებული, რასაც 15 წუთია წელი ააკეთებთ. და მასეთ საქმეშიც კი რაღაცა ეჭვებია. ამიტომ ამ ახალ საქმეში თქვენ 100% დარწმუნებული კი არა, 50% დარწმუნებულიც ვერ იქნებით, ისე უნდა დაიწყოთ, ხო? და ეს ბარიერიც აზრობრივი უნდა გადავლახოთ. არსებობს წინა თაობებიდან მოსული მზითვად, ასე ვთქვათ, კიდე ერთი ბარიერი, რომ კარიერის ცვლილება არის არასტაბილური ადამიანის ნიშანი და მერტო ჩემო როგორ შეიძლება რომ გადახტე და გადმოხტე. როგორ და ჭრელა ჩვენ გვეუბნებიან, რომ 21 საუკუნეში, ჩვენ საუკუნეში წარმატებული ადამიანი საშუალოდ 6-ჯერ შეიცვლის პროფესიას, ანუ კარიერას, ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, 6-ჯერ შეიცვლის კარიერას. ესე იგი მოხტუნავე ხალხის საუკუნე ყოფილა და თუ თქვენ შთაგაგონეს წინაპრებმა და ოჯახის წევრებმა და პროფესიონალებმა, მასწავლებლებმა, რომ ეს ცუდი ადამიანის ნიშანია, მოკლედ საერთოდ არ არის ცუდი ადამიანის ნიშანი და შეგვიძლია რომ ესეც გადავლახოთ თამამად. მაშინ ეხლა წავიდეთ იქითკენ, რა არის რეალობა, ასე ვთქვათ. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ არ ჭირდება დანგრევა, არსებულის დანგრევა და უმეტეს შემთხვევაში ჩვენი რჩევა, პირდაპირ რჩევა არის, რომ დაიწყეთ პარალელურ რეჟიმში შეთავსებით. ეხლა როგორ შეთავსებით? ჩემი ეხლანდელი სამსახური მოითხოვს ჩემგან მაქსიმალურს. პასუხი არის, რომ ეხლანდელ სამსახურს ნელ-ნელა უნდა მოპარო დრო, ასე ვთქვათ, და მზარდი პროდუქტიულობა წლიდან წლამდე მოგცემ საშუალებას, რომ თუ მართლა პროდუქტიული იქნები და მართლა ძალიან მოინდომებ, ნაკლებ დროში მოვათავო ის საქმე, ვთქვათ, იმდენი შემოსავალი მიიღო, როგორც იურისტმა, ან მასწავლებელმა, ან რეპეტიტორმა, ან ინჟინერმა, იგივე შემოსავალი მიიღო, რაც შარშან, ოღონდ ნაკლებ დროში. ანუ შეავიწროვო დროში შენი ძველი საქმე და ახალი საქმესთვის გამოათავისუფლო დრო. და მეორეც, ახალ საქმეს როცა იწყებ და პარალელურ რეჟიმში იქნებ, მოგიწევს ძალიან ბევრი მუშაობა. ანუ ისიც მითია, რომ ადამიანები, ესე იგი, ღიღინით აკეთებენ ბიზნესებს და ასე შემდეგ, ეს არ დაიჭერო. მეორე, რასაც უნდა შევეგუოთ, როგორც ვთქვით, რომ თავიდან იქნები ბანძი, ესე იგი, ეს სიტყვა სპეციალურად ამოვარჩიე, რომ ძალიან ცუდად ჟღერს და ვეუბნები, რომ შენ თუ მზად ხარ, რომ ბანძი ტრენერი იყო ან ბანძი ვიდეოები ჩაწერო, მაშინ მზად ხარ, რომ დაიწყო. თუ ამისთვის არ ახარ მზად, ჯობია, რომ საერთოდ არ დაიწყო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. შემოსავალზე ვთქვით, რომ ჯამში მეტი უნდა იშოვო, ანუ ჯამში შენი შემოსავალი არ უნდა შემცირდეს, ან მნიშვნელოვნად არ უნდა შემცირდეს. რაც შეეხება როგორ ავირჩიო რისი კეთება მინდა, უნდა მოსინჯო სხვადასხვა რაღაცეები და
მიხვდები, ასე თქვა, ძალიან ბევრი მაგალითია, რომ ადამიანმა თქვა, რომ მე მინდა კონსულტანტობა, დაიწყო საკონსულტაციო ბიზნესის განვითარება და აღმოჩნდა, რომ ტრენერობა მოსწონს და ტრენერობა უნდა. ან ამ თავისმა ახალმა წამოწყებმა წაიყვანა რაღაც ქვეყანაში სხვა ბაზარზე და აღმოჩნდა, რომ იქ ძალიან მოწონს და იქ დაფუძნდა და იქ გააგრძელა. ანუ თქვენ რა ჩანაფიქრები გაქვთ, ჩვენი ჩუმი ჩანაფიქრები ხუმრობა რო იყო, თუ სადღისდელო, მოკლედ შეიძლება ისე არ განვითარდეს, როგორც თქვენ ჩაიფიქრეთ, ასე რომ მოსინჯეთ ბევრი რამე და გზადაგზა გადაწყვეტეთ. და კარიერის ხშირი ცვლილება არის ჩვეულებრივი კარგი კრეატიული ადამიანის ნიშანი და ამაზე არი დარდოთ და თქვენ თავს არისკნათ. ეხლა სწორი დრო ახალი რამეების მოსასინჯად როდის არის? ჩვენ ვიდეოში ამაზე გავაკეთეთ აქცენტი, რომ მე კისუ მეფიქრება, მაგრამ სწორი დროა თუ არასწორი დროა? პირველი ახალი რამეების მოსინჯვის დრო სულ არის. თქვენ თუ არ უნდა მიატოვოთ ძველი, მაშინ ახალი რამეების მოსინჯვის დრო სულ არის და აი შეიძლება გაგიგიათ, რომ Google-ი ესეთ წესი აქვს, რომ ყველა თანამშრომელს აძლევს კვირის განმავლობაში სამუშაო საათების 20% ეუბნება, რომ ახალი რამეები მოსინჯეთ. შეიძლება თქვენ გაუკეთოთ თქვენ თავს ეს ისე, ანუ 20% არის 5 სამუშაო დღიდან 1 სამუშაო დღე, ხო? შეიძლება მთელი დღე არ დატოვოთ, მაგრამ 1 დღის დილა დატოვოთ, მეორე დღის საღამო დატოვოთ და თქვათ, რომ ეს პერიოდი გადავდე ახალი საქმეების მოსასინჯად. ამ მეთოდით თქვენ შეგიძლიათ, რომ თავიდანვე დღესვე დაიწყოთ რაღაცეების მოსინჯვა. ის მოსაზრება, რომ ჯერ ყველაფერი უნდა ისწავლოთ და მაგარი გახდეთ და ასე შემდეგ, მოკლედ ესე არ არის. დღესვე დაიწყოთ. სოციალურ მედიაში თუ ფიქრობთ, რომ იმას იზამთ, წარმატებას მიაღწევთ, თქვენი თავის გაპიარება დღესვე დაიწყეთ სოციალურ მედიაში. თორე ეს ლაპარაკი, რომ მე ორშაბათიდან და მომავალი წლიდან, ეგ ის არის ჟღალი ბაასი, ესე იგი უმეტეს შემთხვევაში და მაძლაჯუნების ნამუშევარია. დღეს რისი დაწყებაც არ გინდა, ესე იგი არ გინდა. და ეხა ჰარვარდის დიპლომი რო გექნება იმაში მარკეტინგში, მე თუ აპირებ დაწყებას, მოკლედ ეგ საქმე არ გამოვა რა. ცოტ-ცოტათი იწყება ყველაფერი, ყველა დიდი საქმე იწყება პატარა ნაბიჯებით. უნდა სცადოთ, რომ ფული გადაგიხადონ თავიდანვე. აი კოუჩინგს რო სწავლობდი, ესე იგი ჩვენ გვითხრეს, რომ თუნდაც 20 ლარად გაყიდეთ თქვენი სესიები და ეს ძალიან კარგი რჩევა იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ რაღაცის კეთება უნდა და ვერ იაზრებს, რომ გაყიდვაც უნდა ეხალისებოდეს იმ რაღაცის, ხო? ანუ კლიენტთან ურთიერთობა. ის, რომ მე ჩემთვის ოთახში ვზივარ და პროგრამებს წერ, ეს არ ნიშნავს, რომ მე შევძლებ, რომ გავყიდო ეს ჩემი უნარი და ეს ჩემი ტალანტი. და ამიტომ ვამბობთ, რომ თავიდანვე შეეცადეთ ძალიან ცოტა ფული მაინც გადაგიხადონ. მაგალითად, შეიძლება ტრენინგი ჩაუტაროთ თქვენი თუ ტრენერობაზე ოცნებობთ თქვენი მეგობრის კომპანიას და უთხრათ, რომ ჩემი ანაზღაურება იქნება, რა ვიცი, თქვენი კომპანიის პროდუქცია, რაღაცა ბარტერივით რაღაცა შეიძლება გააკეთოთ. ან სიმბოლური 20 ლარი, ესე იგი, გადამიხადეთ და ამ 20 ლარს, ეს 20 ლარი შეიძლება იქვე დახარჯოთ მათივე პროდუქციაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ შეეცადეთ, რომ თავიდანვე ფული გადაგიხადოთ. არ გჭირდებათ დასრულებული პროდუქტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაძლაჯუნები, რომელსაც უნდა რომ გადაგადებინონ ეს ახალი საქმე, გეუბნებიან, რომ ჯერ უნდა შექმნა, მერე უნდა დახვეწო, მერე იდეალური გახადო, არა ბატონო, მაინც მაგარი ბანძები იქნებით, ხო გახსოვთ, დასაწყისში. და ამიტომ არსებობს ესეთი მიდგომა Agile-ში, რომელსაც ქვია MVP, Minimum Viable Product, ანუ მინიმალური პროდუქტი რა გამოდგება. ანუ სანამ 10 დღიან ტრენინგს გააკეთებთ, 2 საათიანი პატარა მოდული გააკეთეთ და ეგრე გაყიდეთ და ეგრე მოსინჯეთ. არ დახარჯოთ თვეები სანამ პროდუქტს გააკეთებთ, იმიტომ რომ პირველივე მოსინჯვაზე შეიძლება ისეთი ბანძი აღმოჩნდეს, რომ საერთოდ ვერ გამოიყენოთ და თუ თვეები გაქვთ უკვე დახარჯული ამ პროდუქტის შექმნაზე, მაგარ შარს შეხართ. ამიტომ Minimum Viable Product, ყველაზე პატარა კონსალტინგი, ყველაზე პატარა რჩევა, ყველაზე პატარა ტრენინგი, ყველაზე პატარა მაღაზია არ გახსნათ, ისე არ დაიწყოთ ბიზნესი, სახლიდან დაიწყეთ გაყიდვა, ან სადღაც პატარა დახლი დადგით და იქიდან დაიწყეთ ამ თქვენი პროდუქტის გაყიდვა. ოღონ გაყიდვაც დაიწყეთ, მარტო კეთება ბიზნესი არ არის და საქმიანობა, შენ უნდა შეგეძლოს რასაც აკეთებ იმისი შეთავაზება სხვებისთვის. გაყიდვაში მანდამაინც ქუჩაში გაყიდვა არ იგულისხმება, კომპანიებს მიყიდეთ თქვენი სერვისები, პროგრამისტი ხარ თუ ჩიფ არქიტექტი თუ დიზაინ თინკინგი სპეციალისტი, მოკლედ ის პატარა მინიმუმ ვაიბლ პროდუქტიც უნდა გაიყიდოს.
კიდევ ერთი ტესტი არის რომ დიდი დოზით უნდა დაინიშნო რაღაცა საჭმელი რომ დარწმუნდე მართლა გიყვარს თუ არა და საქმეც ესეა ეს თხუმრობა იყო რომ საყვარელი სიმღერა თუ გაქვთ მაღვიძარაზე დაიყენეთო და თუ მაინც გეყვარებათ ესე იგი მართლა გყვარებიათო ესე არის ეს ახალი საქმე დიდი დოზა უნდა მიიღოთ იმიტომ რომ შენ შეიძლება ქსოვა თვეში 2 საათი გიხაროდეს ან ტრენინგების ჩატარება თვეში 2 საათი გიხაროდეს და კვირაში 20 საათი აღარ გიხაროდეს ამიტომ ამ minimum viable product-ებს რომ მონიშნა მოსინჯავთ, ასევე მოსინჯეთ რომ მაგარი დატვირთვიანი კვირა გაიკეთოთ და თავის მოკვლა თუ მოგინდათ შეიძლება დავსვათ შეკითხვა რომ ნამდვილად ჩემია თუ არ არის ჩემი ეს საქმე. მე პირადად ცხოვრების სხვადასხვა ხან მეგონა რომ კონსალტინგშია ბედნიერება, ხან მეგონა სახელმწიფო სექტორში რომ მუშაობდი, ჩემი პირველი სამსახური ეროვნული ბანკი იყო და საჯარო სექტორი იყო, მეგონა რომ კერძო სექტორშია კარგი, მე კერძო სექტორი და მეგონა რომ საერთაშორისო ბიზნესია კარგი, მე კონსალტინგი მეჩვენებოდა და ასე შემდეგ და სანამ არ მოსინჯავ და არ შეხვალ იმ საქმეში დანამდვილებით არ გეცოდინება შენია თუ არ არის. ანუ სულ უნდა ვიყოთ ექსპერიმენტებში და სულ უნდა ვიყოთ მოსინჯვებში. თუ ვცადე, მომწონს და გამომდის, ალბათ მაშინ უნდა განვავითარო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. და ბოლოს მინდა ესე იგი ესეთ შეკითხვა დავსვა რომ სტაბილურ სამსახურს რა უყო სანდრო? ესე იგი მივატოვო ეს ჩემი სტაბილური სამსახური? ჩემი პასუხი არის რომ თუ შეგიძლია არ მიატო. ანუ სტაბილური სამსახური არის ძალიან კარგი რამე, იხდის სესხებს, იძლევა უცხოეთი ვიზებს, კარგ დაზღვევას გიკეთებს. ჩემმა ერთმა მეგობარმა მითხრა რომ ვიზა არ მისცეს, იმიტომ რომ არ მუშაობს დიდ კომპანიაში და ერთ-ერთმა ქვეყანამ ჩათვალა რომ ეს პრობლემა. ამიტომ მე ვამბობ რომ სტაბილური კარგი სამსახური დიდ ორგანიზაციაში კარგი რამეა. მაშინ როგორ შევათავსოთ? როგორ შევათავსოთ და მინიმალურ განაკვეთზე გადადის ზოგი ადამიანი? ანუ თქვენ თუ თქვენ ორგანიზაციას ძალიან ეძვირფასებით და თქვენი იმის დაკარგვა არ უნდა თქვენი ექსპერტიზის, დიდი შანსია რომ დაგთანხმდეთ რომ კვირაში ერთი დღე იმუშაოთ ჯამში ან კვირაში 8 საათი ან მარტო დისტანციურად იმუშაოთ და თქვა იმეილზე შემოსულ შეკითხვებს პასუხი გასცეთ. მე მყავს ამერიკელი მეგობარი რომელიც იმეილით ცემს პასუხებს თავისივე თანამშრომლების შეკითხვებს ასე თქვა და სამუშაო დრო აქვს რა ვიცი რაღაცა კვირაში დაახლოებით 3-4 საათი ეხარჯება და მშვენიერი სტაბილური სამსახური აქვს ბანკში. ამერიკულ ბანკში ხო? ამიტომ შესაძლებელია რომ სტაბილური სამსახური ქონდეთ. ესეც შეხედეთ რომ შეიძლება დაექირავთ, შეიძლება თქვენი კომპანია ამას არ გთავაზობთ, მაგრამ გაცილებით უფრო პატარა კომპანია იყოს თქვენ სფეროში, მაგალითად თქვენ თუ ხართ იურისტი და ტოპ კომპანიაში მუშაობთ, პატარა იურიდიული კომპანია თქვენ ვერ დაგიქირავებთ 100%-ით, მაგრამ შეიძლება ზუსტად ძალიან აწყობდეს რომ კვირაში 4 საათით დაგიქირაოს და რაღაცეებში დაეხმარო ხალხი და უტრენინგო მიმართულება მისცე საქმეებზე და ასე შემდეგ. ანუ სულ უნდა იფიქრო ნაკლები მისვლით, ნაკლები დროით, მეტი აუტსორსინგით, მეტი დისტანციური მუშაობით ვის უნდი ხარ, ასე ვთქვათ, ვის ჭირდები. იდეალური დოზა არის რომ წარმოიდგინეთ რომ კვირაში 8 საათ სხარჯავთ, იღებთ სტაბილურ შემოსავალს რომელიც სესხებს და კომუნალურებს იხდის და ირიცხებით რომელიმე ძალიან კარგი კომპანიის თანამშრომლად და ვიზიტკა გაქვთ რაც ბევრ რამეში დაგეხმარებათ და ამის პარალელურად იმ კვირაში 40-50 საათს ახმართ თქვენ აი ამ ახალ საქმეს. რა თქმა უნდა ბევრი შრომა მოგიწევთ, თავისატკიება მოგიწევთ, მაგრამ მაგის გარეშე კარიერის ცვლილება რეალურად არ არსებობს. მოკლედ საბოლოო რჩევა არის რომ არ დაანგრიოთ რაცა გაქვთ, შეეცადეთ შეთავსებით, ახალი ერთი არ გადაწყვიტოთ და მოსინჯეთ რაღაცეები და თანდათან გადაეწყვეთ ძველიდან ახალზე და წარმატებას გისურვებთ. ასევე დაალაიქეთ ჩვენი ვიდეო და არხიც გამოიწერეთ თუ მოგწონთ, იმიტომ რომ YouTube-იც და ჩვენც ამითი ხვდებით რა მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ და თქვენ რა მოგწონთ და მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის და დროებით დაგემშვიდობოთ შემდეგ ვიდეომდე.